ევროაფრიკული ზონის პირველ ეტაპზე ფინეთთან დრამატული გამარჯვების შემდეგ საქართველოს ნაკრებს მეორე ეტაპზე მეტოქეთ ლიტვა ერგო. ბალტიისპირელები თბილისში ლიდერის გარეშე ჩამოვიდნენ. მსოფლიო რეიტინგის 128 ნომერი რიკარდას ბერანკისი დიდი ხანია ტრავმებს იშუშებს და ნაკრებს ვერ ეხმარება. შედეგად რეიტინგში წინ მყოფ ლიტვის ნაკრებთან შანსები გაგვეზარდა. საშინაო არენაზე გასამართი მატჩისთვის მზადება საქართველოს ნაკრებმა ერთი კვირით ადრე დაიწყო და განწყობაც საბრძოლო და ოპტიმისტური იყო. 5 დღე მაქვს მოსამზადებლად კიდევ. და რა ვიცი, იმედი მეტი მაქვს რომ მაქსიმალურად კარფორმას შევხვდები. გიორგი ჩვენ მეორე ნომერიც ძალიან კარფორმაში იმყოფა ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად ყველაფრით. და რა ვიცი, რთული თამაშები იქნება, მაგრამ ვთვლი რომ აუცილებლად უნდა გავიმარჯოს და კარგად ვთამაშო. საბოლოოდ იმედები არ გამართლდა, თუმცა ყველაფერი კარგად დაიწყო. პირველი დღე ტრადიციულად ინდივიდუალურ დაპირისპირებებს დაეთმოდა მზიურში მდებარე კორტზე. სადებიუტო შეხვედრაში მსოფლიო რეიტინგის მე-13 ნომერმა ნიკოლოზ ბასილაშვილმა ტადას ბაბელის მარტივად 6-3, 6-2, 6-0 მოუგო და ნაკრებიც დააწინაურა. შემდეგ კი კორტზე გიორგი ცივაძე და ლაურინას გრიგელისი გავიდნენ. ამ შემთხვევაში გამარჯობა ბალტიისპირელს დარჩა. გრიგელისმა 3 სეტში მოიგო და პირველი დღის ბოლოს ანგარიში გაათანაბრა. მეორე დღეს წყვილების დაპირისპირება შედგა. შეხვედრა წვიმის გამო რამდენჯერმე შეწყდა, თუმცა საბოლოოდ დიდხანს მაინც არ გაგრძელდა და სტუმრებმა 3 სეტში 6-4, 6-3, 6-3 გაიმარჯვეს. აღსანიშნავია, რომ წყვილთა შორის საქართველოს ნაკრები ძალიან სუსტად გამოიყურებოდა და დიდი ხნის შეთამაშებულ ლიტველებთან თითქმის უშანსო იყო. მე ვფიქრობდი გუშინ აუცილებლად უნდა გაგემარჯოს წყვილებში, მაგრამ ეს ჩემი და გიორგის თამაში ნაკრებში ბოლო იქნება. აუ მომავალში ეს აღარ ვითამაშებთ, ან წყვილებს შევცვლით. ოდრაცა შევცვლით აუცილებლად. მოვლენა და ამ სცენარის განვითარების შემდეგ დასკვნით დღეს ორივე მატჩი მოგება გვჭირდებოდა. გეგმის შესრულება ბასილაშვილმა დაიწყო და ლაურინას გრიგელის 3 სეტში მხოლოდ 1 გეიმი დაუთმო. საბოლოოდ 6-0, 6-1, 6-0 და საერთო ანგარიში გათანაბრდა. გადამწყვეტი შეხვედრის ჩატარება ფინეთთან დაპირისპირების მსგავსად ამჯერადაც გიორგი ცივაძეს მოუწია. ლიტველთა კაპიტანმა მას ლუკას მიგევიჩუსი დაუყენა და ამ გადაწყვეტილებამ საბოლოოდ გაუმართლა კიდეც. მიგევიჩუსმა პირველი 2 სეტი შესაბამისად 6-4 და 6-2 მოიგო. ამის შემდეგ ცივაძემ მატჩში გარდატეხის შეტანას სცადა და მესამე სეტში კარგადაც გამოუვიდა. მეტოქე ყველა კომპონენტში დაჩაგრა და 6-1 გაიმარჯვა. მეოთხე სეტში მიგევიჩუსი ბრეიკი დაწინაურდა, მაგრამ გიორგი მეცხრე გეიმში 2 მატჩბოლი მოიგერია და 4-5 გახადა. თუმცა შემდეგ ცივაძემ საკუთარი მოწოდება წააგო და შედეგად ნაკრებმა 3-3 დაპირისპირება დათმო. ძალიან გული დაგვსტა ყველას. გიორგიც ხა ძალიან ცუდხასიაზე მთელი გუნდი, გასაკურველია მეც, მაგრამ მაქსიმალურად რაც შევძელით გავაკეთეთ. ხოლო შემთხვევაში წავაკეთეთ ბრძოლაში. ნიკამ დღეს ნუ შესანიშნავად ითამაშა და დაამტკიცა თავისი ლიდერობა, არა მარტო ჩვენ გუნდში, არამედ მოწინააღმდეგე გუნდთანაც. გიორგიმაც მაქსიმალური გააკეთა, რისი გაკეთებაც შეეძლო, მაგრამ ნუ ხა ფაქტი არის ახეზე, რომ ამ ბიჭის რეიტინგი ზუსტად აისახა ამ თამაშზე რა, იმიტომ გასაც ბიჭი 400 და გიორგი ცოტა უკან, ამიტომ სამუშაო გვაქვს. გვაჯობეს ერთი სიტყვით. ევროაფრიკული ზონის პირველ ჯგუფში გადასასვლელად გადამწყვეტ მატჩში ერთმანეთს ლიტვა და შვედეთი დაუპირისპირდებიან. საქართველოს ნაკრები კი პირველ ჯგუფში მოხვედრას მომავალ წელს შეეცდება.